Procedura მოითხოვს, რომ გაგაცნოთ, როგორ მოხდა მანდატების განაწილება, რატომ ვართ ამდენი, არა უფრო მეტი, არა უფრო ნაკლები, ამიტომ სამანდატო კომისია შექმნილი, რომელიც მუშაობდა და რომელმაც განსაზღვრა მანდატების გაცემის, ასე ვთქვათ, წესიც და რაოდენობაც. Ამ სამანდატო კომისიის თავმჯდომარე არჩეული იყო ბატონი ჯემალ ჯავახიშვილი და ვთხოვთ მოგახსენოს თავისი, ასე ვთქვათ, გაწეული მუშაობის შესახებ. Comisiei și mie, v-ați avut Mogi salve, vite, batonebo de calbatonebo, cei faso delegatebo, patiția mulos tumrebo, gagasnut, s-a mandat o comisie, mie, v-ați avut mișaubi și degeps. Oriata se psitri, sami nu am pris ceatarevul, mă sulet, s-a capturat serunul, mă prilubam, 1.630.000 კანონიერად ცნობ 1.520.000 ხელმოწერა. Იმ დღიდან დღემდე 8 წელზე მეტი გავიდა. Იმ ხელმოწერთაგან ბუნებრივია სამწუხარო ბევრი ადამიანი გარდაიცვალა. Ბევრი ძემბერდობის და დუხჭირის ცხოვრების გამო საზღვარგარეთ გაიქცა საცხოვრებლად თუ სამუშაო საძებნელად. Ამიტომ ეჭვქვეშ დადგა საკითხი. Იმ 1.520.000 ხელმომწერისგან სახელზე დარჩენილ ამომრჩეველთა რაოდენობა შეიძლება ვეღარ ყოფილიყო ქვეყნის საერთო ამომრჩეველთა ნახევარზე მეტი, ანუ 50% პლუს 1 მაინც. Ამის გათვალისწინებით სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნულმა ფრონტმა მიიღო გადაწყვეტილება ხელმოწერების გაგრძელების შესახებ. Რადგან ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ახალგაზრდა გახდა სრულწლოვანი და მიიღო საარჩევნო ხმის უფლება, ამასთან თუ ვიღაც წავიდა ქვეყნის გარეთ, ალბათ ვიღაც დაბრუნდა კიდე სამშობლოში საცხოვრებლად და მას ხელი არ ჰქონდა აღნიშნულ სიებში მოწერილი, გარდა ამისა ბუნებრივია თავის დროზე ყველასთან ვერც მოახერხებს მისვლა ხელმოსაწერად, ამიტომ ამ მიზეზების გათვალისწინებით ეროვნული ფრონტის ეგიდით კვლავ განახლდა ხელმოწერების შეგროვება. Და ამ ბოლო პერიოდში დამატებით შეგროვილი იქნა 887.000 ხელმოწერა. ყველა ამ ფაქტის და შექმნილი სიტუაციის გათვალისწინებით სრულიად საქართველოს ეროვნული კრებლების მომწყობმა საორგანიზაციო კომიტეტმა იმჩელა და მივიდა შემდეგ გადაწყვეტილებამდე, რომ 2006 წლის 3 ნოემბრის ეროვნული კრებლების ჩატარების მომენტისთვის არსებული 1.520.000 ხელმოწერიდან ზემოთ ახსნილი მიზეზებიდან გამომდინარე, დღეისთვის იურიდიული ძალის არ მქონეთ, შეიძლება ჩაითვალოს ყველაზე ბევრი 200.000 ხელმოწერა, ხოლო კანონიერად 1.320.000 ხელმოწერა. Ამასთან, ამ ბოლო დროს შეგროვილი 887.000 ხელმოწერიდან იგივე მიზეზებით, რომ ზოგი გარდაიცვალა, ზოგი წავიდა ქვეყნიდან და აღარ არის საქართველოს მოქალაქე, ზოგსაც ალბათ აღარ ახსოვდა და მეორედ მოაწერა ხელი, ანუ მოხდა ხელმოწერის გამეორება, გაღალბება, ბათილად უნდა ჩაითვალოს ყველაზე ბევრი 300.000 ხელმოწერა და კანონიერად 587.000. ამ ყველაფრიდან გამომდინარეობს შემდეგი, რომ ერთობლიობაში 1.320.000 ხელმოწერას პლუს 587.000 ამომრჩევლის ხელმოწერა ჯამში ვღებულობთ 1.907.000 ხელმოწერას, რომელიც უნდა ცნობილი იქნას ლეგიტიმურად. Არსებობს სამართლიანი ეჭვი, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოქვეყნებული საერთო ამომრჩეველთა რაოდენობა, რომელიც შეადგენს 3.400.000, სერიოზულად არის გაყალბებული და დამახინჯებული. სიების და ამომრჩეველთა რაოდენობის ხელმოვნად გაზდით, ცესკო იტოვებს საშუალებას არჩევნების გაყალბების და სხვადასხვა მანიპულაციებისთვის. სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძლებთ ამ ყველაფრის გადამოწმებას და ზუსტ დროისთვის დათვლას ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის. Მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი თუ სახელმძღვანელოთ მივიღებთ ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ საერთო რაოდენობას და შევადარებთ, დავინახავთ, რომ 1.907.000 გაცილებით მეტია, ვიდრე 3.400.000 ნახევარი, ანუ 1.700.000 ადამიანი. ამდენად ჩვენ
Vedeți, am încercat să arăt ubralul umbralului subis, urmuzat procent plus eti adamieni mai în scherbătări, aramet ca țilebit medic. Taieți mele pe nimis miuhedeva drum si ieși scherbătării stai pe raude nobidan, că l-o zbun formă sa organizație comitet, ma am oivu, scherbătării zalță solidul raude nobidan. Picrof drum sa cnoze ca țilebit medic ski. Sulia ca că trebuie să erau în primul loc, zbun formă sa organizație comitet, ma, carda am mis să iei și el a dat pe tafron. Oil o treia ta scărunterze, dar nu din profilul pom, erti delegate. Rații mă slișnaus, pronciun, de unde Sulia ca că trebuie să erau în primul loc, delegate erau de nuba, ca ni s-a zbura o tras ormuză și dumneavoastră delegate. Am fost ispis registrație, dar era o tras ormuză țapăt, mi s-au țarit mai ce nebelie, dar mă trașcă. Romelis, tipmis, ast procent, uahrul de bani. Aghnis nu s-a cât trebuie să imușe o să amadă comisia, și am dat și am dat gemul. Ce mai jau și filis, zurab chelesa și filis, manea sahaliani, Olga Labadze, Lașa Lomidze, Tengis Lașcara și filis, Zuiat Cuneliani, David Grigal și filis, Lia Cutalaze. Da, agretve, s-a cât folos pe la regiuni, da, titlul a amadă gemul, mai înțeleg cu ce a cât trebuie să imușe o să amadă gemul. Madrug, urat revistus.